ჩემს ოთახში არ უნდა იყოს მსხვრევადი ნივთები. ფანჯარა უნდა იღებოდეს ჩვეულებრივ, როგორც წლების წინ იღებოდა. არ მჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიები. ჩემს ოთახში უნდა იყოს იმხელა ადგილი, რომ ხელები გავშალო და დავტრიალდე. ფეხებში არ უნდა მედებოდეს არაფერი. ჩემს ოთახში უნდა თბილოდეს. კედელზე აუცილებლად უნდა ეკიდოს იესოს ხატი. რომელიმე კუთხეში, იატაკზე უნდა ეგდოს ჭყელი ხალიჩის პატარა ნაჭერი. ჩემს ოთახში უნდა იდგეს ფურცლების სუნი. ჩემს ოთახში უნდა მოდიოდე შენ. თვითონ ვისწავლი სიძულვილსაც, შურსაც, ბოღმასაც. ბევრი არ დარჩა ჩემ სიცოცხლის მიწის მიყრამდე. თვითონ ვისწავლი თოვლის მოსვლას, ქარის მოხრასაც. შენის მასწავლე რანაირად აღარ მიყვარდა.